Капранили отснеба, арасамтворобо организация сазугадоебриви инициативис цевреба дгас учоулу акция гамартес. Канцеларист иншекребелема картули отснебис мерц инасаарчинот. Амурчеулусис мицемули дапиребеби пурцалзе дацэрэ символурат лурджи перис пуштэпс муабез да цаши гаушес. Акциис монацэлема фото гамопенас моутус. Мас ძალიან კარგი მემკვიდრეობა და საჭიროა ის დაპირებები რაც გასცა შეასრულოს არიხემძვალნოს შეჩევითი სამართლით და წინასწარი პატიმრობიდან განთავისუფლოს ვანომერაბიშვილი რადგანაც ის სახელმწიფო ინსტიტუტები რომელთაც თითეული საქართველოს მოქალაქე ამაყობს ამ ადამიანის შექმნილი სოციალურ ქსელში გავიგე ამ აქციის შესახებ და ეს ჩემ განწყობას შეეფერებოდა და სიამოვნებით წამოვედი ამ დღეს აქ მე ვორთები ამ აქციას და იმ სათვის რომ ჩემმა მომავალმა თაობამ უკეთეს ცხოვროს მოუწოდებ თავრობას ის დაპირება რაც მათ გასცეს წინასაარჩევნოდ მოიყვანონ სისრულეში და ამისი მოხარული ვიქნები ძალიან თუ ეს მალე მოხდა